კასპის მუნიციპალიტეტის სკოლებში კორონავირუსის ახალი შემთხვევები გამოვლინდა. ბოლო 24 საათში ვირუსი ერთ პედაგოგს და ორ მოსწავლეს დაუდგინდა. Კიდევ ერთი პირიკი ჩატარებული COVID ტესტის პასუხის მიღების მოლოდინშია. Ინფიცირებული პედაგოგის გამო, რომელსაც დაწესებულებაში კონტაქტები ჰყავდა, ქვემოხანდაკის საჯარო სკოლა სრულად დისტანციური სწავლების რეჟიმზე გადავიდა. Ხოლო ორი მოსწავლის ინფიცირების გამო დისტანციურ რეჟიმზე ცალკეული კლასები გადავიდნენ სასირეთისა და იგოეთის სკოლებში. COVID ინფიცირების შემთხვევების გამო კასპის მუნიციპალიტეტში სრულად დისტანციური რეჟიმით 6 სკოლაში მიმდინარეობს სწავლა, ასევე ონლაინ სწავლის მეთოდით ტარდება გაკვეთილები ცალკეული სკოლების 10 კლასში. კასპის მუნიციპალიტეტის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებლის თამარ მამულაშვილის თქმით, სკოლებში მოსწავლეთა დასწრება დამაკმაყოფილებელია და იგი მშობლებს COVID რეგულაციების დაცვისკენ მოუწოდებს. კასპის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში ბოლო 24 საათის მანძილზე დაფიქსირებულია 3 შემთხვევა. აქედან ქვემო ხანდაკის საჯარო სკოლაში დაუფიქსირდა მასწავლებელს, რის გამოც სკოლა გადავიდა სრულად დისტანციურ სწავლებაზე. სასირეთსა და იგოეთის საჯარო სკოლებში დაუფიქსირდათ მოსწავლეებს და აღნიშნული კლასები გადასულია დისტანციურ ჰიბრიდულ სწავლებაზე. საერთო სტატისტიკა რაიონში არსებულ სკოლებში გვაქვს 6 საჯარო სკოლა სრულად დისტანციურ სწავლებაზე და ცალკეული 10 კლასი დისტანციურ ჰიბრიდულ სწავლებაზე. საერთო მდგომარეობა სკოლებში ნორმალურია, დასწრების მხრივ ბავშვები დადიან სკოლებში, მაგრამ მაინც ჩვენი რეკომენდაცია იქნება მშობლების მიმართ თავისი შვილების ჯანმრთელობის უსაფრთხოების მიზნით ატარონ ბავშვებმა აუცილებლად პირბადეები და სიმპტომების გამოვლინების შემთხვევაში არ გამოუშვონ ბავშვები სკოლაში.